BMC-ის წარმომადგენელი არის ლელა გვიშიანი, ჩვენთან Skype-ით პირდაპირ ეთერში. ლელა, თქვენ ახლა ხას დაბრუნდით ჭიათურიდან, სადაც შეხვდით გაფიცულებს. მალხაზმაც კითხა და უპირველესად გვითხარით, როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმიტომ რომ მე-7 დღეა შიმშილობის და გაფიცულების მდგომარეობა, ჯანმრთელობის როგორია, დასჭირდა თუ არა მათ ამ შემთხვევაში მხარდაჭერა, დახმარება სამედიცინო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ჯანმრთელობის მდგომარეობა მეტ-ნაკლებად დამაკმაყოფილებელია ამ დროისათვის შიმშილე გაფიცულების, თუმცა ჭიათურაში არსებული მდგომარეობა ზოგადად არის ძალიან მძიმე და ეს გაფიცვაც, ეს მასობრივი პროტესტიც, სპონტანური და დაუგეგმავი პროტესტიც ამას აჩვენებს, რომ სინამდვილეში ჭიათურაში არის ძალიან მძიმე ეკოლოგიური, მძიმე სოციალური პრობლემები, რომელიც ძალიან დიდ ტვირთად აწევს ჭიათურის მოსახლეობას და მათ შორის ჯორჯიან მანგანაში დასაქმებულ ადამიანებს. ჩვენ ვესაუბრეთ ძალიან ბევრ ადამიანს, პრინციპში მთელი ქალაქი გარეთ არის და 24 საათის განმავლობაში ისინი ქუჩაში მყოფებიან და ითხოვენ, როგორც ადგილობრივი, ისე ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან ყურადღებას იმისთვის, რომ მათი ფუნდამენტური და ძირითადი საჭიროებები, ძირითადი უფლებები იქნას დაკმაყოფილებული, თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ ამ დრომდე რამე ხელშესახების შედეგი, რამე ტიპის შეთანხმება ვერ მიიღწა კომპანიამ. ისე როგორც ვიცით, ლელა, შეთავაზება იყო კომპანიის მხრიდან და მე წავიკითხე პრემიერ-მინისტრის განცხადებას, პრემიერ-მინისტრა თქვა, რომ არისო შეთავაზება და უნდა შეთანხმდნენო მხარეებიო დროულადო და რა შეთავაზებებზე არის საუბარი და როგორც ხვდებით, ვერ შედგა შეთანხმება, რას გულისხმობს ზოგადად ეს შეთავაზება, რატო არის მიუღებელი გაფიცულებისთვის? ფულებს რაიმე ტიპის კონკრეტული შეთავაზება კომპანიის მხრიდან არ ყოფილა. დასაწყისში, ეს გაფიცვის დასაწყისში იყო რაღაც ზოგადი ტიპის შეთავაზებები, თუმცა როგორც ვხედავთ ჩვენ ბოლო დროს გაკეთებული განცხადებები, ჯორჯიან მანგანესი პირიქით, ანუ არა თუ ლოიალური ამ მოთხოვნების მიმართ, არამედ პირიქით იგი აპირებს, რომ გარკვეული ტიპის სამართლებრივ მექანიზმებსაც მიმართოს. მეტიც, დღეს გაფიცულებმა და აქციაზე მყოფმა დასაქმებულებმა ჩვენ გვაჩვენეს მოკლედ ტექსტური შეტყობინებები, რომელიც ჯორჯიან მანგანესმა მათ პირადად ყველა მათგანს გაუგზავნა და ეს მოკლედ ტექსტური შეტყობინებები, ანუ SMS-ები, SMS-ებით ჯორჯიან მანგანესი ითხოვდა, რომ 23 მაისს მათ შეეწყვიტათ, შეეწყვიტათ გაფიცვა, ანუ დღეს შეეწყვიტათ მათ გაფიცვა და გასულიყვნენ სამუშაო ადგილებზე. მეტიც, ანუ ამ დროისათვის ჯორჯიან მანგანესი მათ კუთვნილ ხელფას არ უხდის, იმ ხელფას, რომელიც მათ გაწეული შრომისთვის უკვე უნდა მიეღოთ. ლელა, ჩვენ ხშირად საუბრობთ შრომით უფლებებზე ამ გადაცემიდან მათ შორის. შენ რო კიდე ერთხელ აღვიწერო, ჩვენ კი წავიკითხეთ მოკლედ, მაგრამ რა მოთხოვნები აქვთ მაღაროელებს, რა პირობებში უწევთ მათ მუშაობას, რის გამოსწორებასაც ითხოვენ, მათ საუბარი აქვთ ეკოლოგიაზე, რა მდგომარეობა ამ მხრივ, მოკლედ რო აღვწეროთ, ის თუ რამ გადაადგმევინა ამ ადამიანებს შიმშილობის გადაწყვეტილება რა მიაღებინა? სინამდვილეში აი პროტესტის ეს უკიდურესი ფორმა შიმშილობას და გაფიცვას ძალიან კარგად აჩვენებს პრობლემების სიღრმეს და მასშტაბს, რაც ხდება ჭიათურაში. პრობლემები, როგორც უკვე გითხარით, ეს არის სოციალური, ეკოლოგიური პრობლემები და რომელსაც კიდევ უფრო ამძაფრებს და ხელს უწყობს მონური პირობები, რომელსაც ჯორჯიან მანგანესი თავის დასაქმებულებს თავაზობს. ჩვენ გვეყვებოდნენ უმძიმეს პირობებს, რა პირობებშიც მათ უწევთ მუშაობა, ყველანაირი სამედიცინო დახმარების გარეშე ყვებოდნენ, რომ ვახტური მეთოდით მომუშავე მაღაროებში რამოდენიმე თვის წინ დაშავებული მუშა იმის გამო, რომ არ ქონდათ საკაცე, გამოიყვანეთ ტკივით. მათ არ გააჩნიათ არანაირი პირველადი სამედიცინო დახმარების არც პუნქტები, არც პროფესიონალი ადამიანები. აქვთ საშინელი კვების რეჟიმი და საკვები, მინიმალურ ხელფასზე უწევთ და არაადეკვატური შრომის პირობებში უწევთ სამუშაოს განხორციელება, რაც მთლიანობაში ქმნის ნამდვილად ექსპლუატაციურ გარემოს ჯორჯიან მანგანეში. ლელა, რა იქნება მომდენო ნაბიჯები? ბოლოსკენ უნდა წავიდეთ და უნდა შევაჯამოთ რაღაცნაირად ეს ჩართვა. გვითხარით, აი რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რას გეგმავენ გაფიცულები, აპირებენ თუ არა რომ შეწყვიტონ, ან როდემდე არა აპირებენ რომ არ შეწყვიტონ ეს გაფიცვა? აი ამ ყველა პირობის შესრულებას სავარაუდოდ ჭირდება რაღაცა შეთანხმებამდე მისვლა და რას ფიქრობთ, როგორ გაგრძელდება მოვლენები? მე რომ ისინი საკუთარ მოთხოვნებს
გარდაცმობენ, იმიტომ რომ ფიქრობენ და მიჩნევენ, რომ ეს მოთხოვნები არის მინიმალური და ეს მოთხოვნები არის მხოლოდ იმისთვის, რომ მათ ღირსეულად ცხოვრება გააგრძელოს საკუთარ ქალაქში. ჩვენ რა თქმა უნდა ვიზიარებთ ამ მოთხოვნებს და მიგვაჩნია, რომ მათი მოთხოვნები არის აბსოლუტურად კანონიერი და სამართლიანი და ჩვენ სულ მხარდაჭერას ვცხადებთ გაფიცულ. როგორც მე შეხტავს ისე რომ რუსთავის მეტალურგიას თქვენიცით რომ გაფიცულია, ორივე დასაქმების ადგილზე შრომელები აბსოლუტურად კანონიერ მოთხოვნებს აყენებენ თავიანთი დასაქმებულების მხრიდან და ჩვენ რა თქმა უნდა თვითონ დასაქმებულები აცხადებენ რომ ამ მოთხოვნებს ისინი არცერთ შემთხვევაში არ დაცმობენ და მათ დასაკარგი არ აქვთ, ეს მათი სიტყვებია და ჩვენც ვიმეორებთ ამ სიტყვებს. ჩვენ რა თქმა უნდა ხარში დავუდგებით ყველა პროცესში და ჩვენ უბრალოდ მოუწოდებთ დღეს გავავრცელეთ კიდე განცხადება, მოუწოდებთ სახელმწიფოს, რომ რეალურად და ადეკვატურად გაიაზროს ეს პრობლემები, რაც დღეს ხდება დასაქმების ადგილებზე და მათ შორის შექმნას ყველა პირობა, როგორც საკანონმდებლო, ისე აღსრულებითი მექანიზმების გაძლიერების კუთხით, რომ მომავალში მაქსიმალურად იქნას დაზღვეული ასეთი რისკები და ასეთი შემთხვევები, როგორც დღეს გვაქვს. დიდი მადლობა ლელა გვიშიანი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.